გამარჯობა, მე ვარ ნუცა გედენიძე, ექიმი სტომატოლოგი და ამ ვიდეოში უნდა გესაუბროთ პირისხლის ირიგატორებზე. თუ თქვენთვის მნიშვნელოვანია ჯანმრთელი ღიმილი, ჯანსაღი სუნთქვა და მოვლილი პირისხლო, მაშინ ეს ინფორმაცია აუცილებლად გამოგადგებათ. რადგან ირიგატორი არის ის პროდუქტი, რომელიც აუცილებლად უნდა ჩართოთ პირისხლის ინდივიდუალურ ჰიგიენაში. ირიგატორი გახლავთ მსოფლიოში რეკომენდებული პროდუქტი, რომელიც წყლის ჭავლით აშორებს კვალთაშორის სივრცეებიდან საკვების ნარჩენებს და რბილ ნადებს. მინდა ჩამოგითვალოთ 4 ძირითადი უპირატესობა, რომელიც გააჩნია პირისხლის ირიგატორს. პირველი, რა თქმა უნდა, გახლავთ ის, რომ ის ძალიან მარტივად აშორებს კვალთაშორის სივრცეებიდან ნადებს და საკვების ნარჩენებს, რომლის მოშორებაც კბილის ძაფით და, რა თქმა უნდა, კბილის ჯაგრისით თითქმის შეუძლებელია, ჩადის პაროდონტულ ჯიბეებამდე და საფუძვლიანად დასუფთავებს მას. მეორე გახლავთ ის, რომ წყლის ჭავლი ამასაჯებს ხრძილებს, რაც აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას და ანთებით პროცესს ალაგებს ძალიან მარტივად. მესამე გახლავთ პრევენცია, რა თქმა უნდა, კარიესის და პაროდონტული დაავადებების, გინგივიტის, პაროდონტიტის და ასე შემდეგ. და მეოთხე გახლავთ ის, რომ ძალიან კარგი არის იმ პაციენტებისთვის, რომლებიც იყენებენ ბრეკეტ სისტემას და პაციენტებისთვის, რომლებსაც აქვთ ორთოპედიული კონსტრუქციები ან და იმპლანტები. ახლა გაგაცნობთ ირიგატორების იმ სახეობას, რომლებიც მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა და მათი შეძენა ალტას მაღაზია ტექსალში შეგიძლიათ. ეს გახლავთ პანასონიკის ირიგატორები, დღეს გაგაცნობთ ორ ტიპს. თუ თქვენ გიყვართ მოგზაურობა, მაშინ ეს მოდელი გამოგადგებათ. ეს გახლავთ პორტატული სამგზავრო მოდელი, რომელიც იწონის სულ რაღაც 240 გრამს, თავსდება ხელის კულზეც ძალიან მარტივად და თქვენს ჩემოდანშიც შეუმჩნევლად მოთავსდება. მოყვება ორი თავაკი, ერთი არის ჩვეულებრივი, ხოლო მეორე გახლავთ ორთოდონტიული კონსტრუქციების გასაწმენდად. ძალიან საინტერესო გახლავთ ისიც, რომ იკეტება და იხსნება, შეგიძლიათ მოათავსოთ აი ამ რეზერვუარში წყალი, აი ასე. და იდეალურია იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც აქვთ დატვირთული გრაფიკი, იმიტომ რომ შეგიძლიათ რომ ძალიან მარტივად, სწრაფად გაისუფთავოთ კვალთაშორის სივრცეები. ახლა კი წარმოგიდგენთ მეორე ირიგატორს, რომელიც ისეთივე არაჩვეულებრივია, როგორც პანასონიკის ბრენდის სხვა ტექნიკური მოწყობილობები. მის ერგონომიულ კორპუსში არის ჩაშენებული ულტრაბგერითი რხევის გენერატორი, და ახლა მინდა აგიხსნათ, რას ნიშნავს ეს. ულტრაბგერითი ზეწოლა იწვევს ჰაერის ბუშტუკების აფეთქებას, რაც წარმოქმნის დატვირთულ რხევებს, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან კარგი არის პაროდონტული ჯიბეების დასამუშავებლად და ასევე იმისთვის, რომ საფუძვლიანად მოხდეს გასუფთავება კვალთაშორის სივრცეების. მას მოყვება დამტენი და 10 წუთის განმავლობაში შეუძლია უსადენოდ მუშაობა, რაც არის ძალიან პრაქტიკული და აქვე შეგახსენებთ იმას, რომ 2-3 წუთი არის საჭირო იმისთვის, რომ სრულად გაისუფთავოთ კვალთაშორის სივრცეები ნარჩენებისგან. აქვს 5 რეჟიმი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ისიც, რომ 360 გრადუსით მბრუნავი თავაკი აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ წერტილში, ანუ ისეთ წერტილებში, რომელიც მიუდგომელია, შეძლებთ რომ მარტივად გაისუფთავოთ კვალთაშორის სივრცეები. ასევე ძალიან კარგი გახლავთ ის, რომ წუთში 1500 იმპულსს გამოსცემს, რაც ნიშნავს იმას, რომ იდეალურად ამასაჟებს თქვენს ღრძილებს და აქვს წყალგაუმტარი კორპუსი, რაც არის ძალიან მოსახერხებელი. ახლა კი მინდა გესაუბროთ, როგორ უნდა გამოიყენოთ ირიგატორი ამ თემაზე. ძალიან მარტივია მისი გამოყენება. პირველ რიგში უნდა ავავსოთ ავზი წყლით, აი ასე გამოიყურება მისი ავზი. შემდეგ უნდა მოვათავსოთ თავაკი თავის ადგილას. ჩემი რჩევა იქნება, რომ ოდნავ მოხუროთ პირი და ისე დაიწყოთ მისი გამოყენება და ცოტა ნიჟარისკენ დახაროთ თავი, რომ იყოს კომფორტული манипуляცია. როგორც ხედავთ ალტაში, ირიგატორები ძალიან ფართო არჩევანია. შესაბამისად, თუ გინდათ, რომ გქონდეთ ჯანსაღი პირისხლი, მოვლილი, ღიმილი, აუცილებლად ჩართეთ ირიგატორები თქვენი პირისხლის ინდივიდუალურ ჰიგიენაში. დეტალური ინფორმაციისთვის გადადით ვიდეოს ქვეშ მითითებულ ლინკზე და აუცილებლად დაგვიტოვეთ კომენტარების სახით თქვენი გამოცდილება. მე დროებით დაგემშვიდობებით.